შეიძლება ცოტა მოიკლოს კომპანიამ იმისთვის, რომ მოსახლეობას შეუმცირდეს ფასები საწვავზე ან სხვა პროდუქტებზე. Თავარი რაც დღეს საზოგადოებას აწუხებს ფასებია. Ამ შესახებ ქართული ოცნების თავმჯდომარე მირაკლი კობახიძემ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, რითაც პრემიერის ინიციატივებს გამოეხმაურა ნავთობისა და სურსათის ფასებთან დაკავშირებით. Როგორც კობახიძე განმარტავს, დასაბალანსებელი გადაწყვეტილება ამისახები. Თავარი რაც აწუხებს დღეს საზოგადოებას არის რა თქმა უნდა ფასები, ხო? იყო სერიოზული ინფლაცია, შარშანი იყო და თითქმის 10% ინფლაცია, რა თქმა უნდა ეს მაჩვენებელი დასტაბილურდება, ამის პროგნოზები არსებობს, მაგრამ დამატებითი ინიციატივები ამ კუთხით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, არის აუცილებელი. იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი დასრულდება საბოლოო ჯამში, როგორც საწვავზე, ასევე პირველადი ხმარების პროდუქტზე ფასების შემცირებით. ამის რესურსი არსებობს და პარლამენტისკენ რაც იქნება საჭირო ამ პრემიერის ამ ინიციატივის განხორციელებისთვის ყველაფერს გავახდით. 2021 წლის გაზაფხულიდან ეკონომიკის თითქმის ყველა სექტორში უკვე იყო დაფიქსირებული გაჯანსაღების ტენდენციები. აღნიშნული ზრდა დეწილად უცხოური ინვესტიციების მოზიდვამ და შემოდინებული კაპიტალის გამოყენებამ განაპირობა, რაც ალბათ დამეთანხმებით, რომ ქვეყანაში არსებული სტაბილური გარემოს არარსებობის გარეშე წარმოუდგენელი იქნებოდა. გამოწვევა ჰქონდა ინფლაციის მიმართულები და წელს მაჩვენებელი იწყებს დასტაბილურებას, თუმცა ამან არ უნდა მოგცეს დამშვიდების და მოდურნების საშუალება. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგიონში საქართველოს პოზიციების გამყარება, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდის მქონე ქვეყანას, მეტწილად უკვე შეუძლია. პრემიერ-მინისტრმა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა გააჟღერა, რაც მდგომარეობს პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასნამატის პრინციპების დადგენას, რომელიც აღმოჩნდა, რომ კატასტროფულად მაღალია. ჩვენ, რა თქმა უნდა, ხალხის ძალა ქართულ ოცნებასთან ერთად ხარში უდგავართ სახელმწიფოს, რომ საჭიროების შემთხვევაში აი ამ პრობლემის მოგვარების და დარეგულირებისაკენ მიმართული ნებისმიერი საკანონმდებლო ინიციატივის ფარგლებში აღმოუჩინოთ სათანადო